Prezidentis impeachment-is procedura საერთაშორისო პარტნიორები განსაკუთრებული ყურადღებით აკვირდებიან. Დასავლეთის პოზიცია მკაფიოა ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული წაუგებელი თამაში ხელს უშლის ევროინტეგრაციას. ხელისუფლების დიდ დაინტერესებას ადასტურებს ისიც, რომ სამი დღის განმავლობაში პრეზიდენტის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს დარბაზში მართველი პარტიის თავმჯდომარე იბრძოდა. გადაინაცვლებს თუ არა პროცესი საქართველოს პარლამენტში, ეს მას შემდეგ გაირკვევა, რაც სასამართლოს გადაწყვეტილება გამოცხადდება. დაზუსტებით ამ ეტაპზე ვერავინ ამბობს, აქვს თუ არა პერსპექტივა ზურაბიშვილის გადაყენებას და როგორ შეიძლება მოაგროვოს ქართულმა ოცნებამ იმპიჩმენტისთვის საჭირო ასიხმა. Zustat rovadgheshi sa konstitucio sa samartlos gadaqvetileba ukve tsnobili unda igos da tu is daadgens rom prezidentma konstitucia daarghvia protsesi parlamentshi gadainatsvlebs 14 oktobers gadis 1 tve kartuli otsnebis sa konstitucio tsardginebis daregistrirebidan martveli partia tavisive mkhardaqerili prezidentis tsinaagmdeg rezonansuli da kveqnistvis uprecedento sakmis ganxilva dasavleli partniorebis intensiuri dakuirvebis sagania formulas informatsiit samdghian ganxilvas sa samartlos darbashi uqvetat adevnebda tvals America și Sherte Bulistate Bissel, ce s-ar mama geneli. Intensiura dacă urde ba proces Eurocau și Risael Choc, Europel ma diplomat ma trez garcu evit tkwa, rom impeachmenti aruț hops hels, Eurocau și risc candidati statusis misahebat auțilebeli tormeti recomandații dan upirveles. Tum kitkhav daekhmareba tu ara es protsesi depolarizatsiis shemtsireba sxadia ara. Es samtsokhro da asusteb sakhamzepo institutep sakartveloshi da qolaperi khteba zustat im dros rodesats unda gamokveqnes pirveli angarishi evrokavshiris gaphartovebis saketkhse. Unda vnakhot rogor dasruldeba es protsesi, magram sxadia rodesats saubaria nomer pirvel prioritetze depolarizatsiaze. Es ghonizieba aris zalyan samtsokhro da udro. Matvis arasasiamono shepasebis sapasukhot kartulma otsnebam arts amjerad gaushva shansi dasavleli partniorebis gasakritikeblat. Pavel Herchinskis ganzxadeba uadgiloa Shalva Papuashvilistvis. Parlamentis tavmjdomarem evropel diplomats stumar maspinzlobis instruktsiats chautara. Aseti tipis ganzxadebebi pirikit khels utsqobs am shemtkhovashi sakartvelos prezidents rom is ragatsnairat gajiutdes sakutar konstitutsiis dargvevashi da polarizatsia kide gargmavdes. Amiton განსაკუთრებით უცხოელ აქტორებს მოუწოდებ, რომ პატივისცემენ მასპინძელი ქვეყნის კონსტიტუციას. Უცხოური პლატფორმებიდანაც პრეზიდენტს აგისრებს პასუხისმგებლობას საქართველოს პრემიერ-მინისტრი. Იძულებული ვიყავით, რომ სამართლებრივი შეფასება მიგვეცა მისიამ ქმედებისთვის. მისიამ პირდაპირ დემონსტრაციული ქმედებისთვის. Მე საუბრობ ჩვენს ევროპელ კოლეგებს, რა თქმა უნდა, მათ ეს ესმით, მაგრამ ასევე რა თქმა უნდა გვეუბნებიან, რომ ეს არ არის ლამაზი. რა თქმა უნდა, ეს ოპტიკას და აღქმებს აფუჭებს. Impeachment-ი დაპირისპირების საკითხია ოპოზიციურ პარტიებს შორისაც. იმის მიუხედავად, რომ ნაციონალური მოძრაობის წინასწარ გაცხადებული პოზიცია, რომ იმპიჩმენტის კენჭისყრაზე სხდომათა დარბაზშიც კი არ შევა, გახარიას პარტია ჯიუტად ამტკიცებს, რომ ნაციონალები ქართულ ოცნებასთან არიან გარიგებული იმპიჩმენტის სასარგებლოდ. ვადასტურებ, რომ ნაციისა და ოცნების წარმომადგენლებს შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ჩვენი გუნდი აკეთებს და გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს მოლაპარაკებები ჩაიშალოს და არ შედგეს. Დაგველოდეთ თვითონ და დაგველოდეთ თქვენ. ჩემი პროფესიული წარსულიდან გამომდინარე ვიქნები დიპლომატიური ჩემს შეფასებებში და უბრალოდ მოვუწოდებ, რომ თავი დაანებონ ამგვარ ბინძურ სპეკულაციებს, რომელიც არის სრულიად უსაფუძვლო. Amis gamo, ეს ორი პარტია, სხვა ოპოზიციური პარტიები და პრეზიდენტიც ერთად გახდნენ ირაკლი კობახიძის თავდასხმის ობიექტი. Partianat მოძრაობა გახარია ლელო და შემდეგ ერთი პოლიტიკური პარტია სინამდვილეში ერთი პატრონი და ჩოლები აგენტურა უცხოელი აგენტები არიან გახარია და პარტიანაც მოძრაობას აქვს 4 მუნიციპალიტეტში კოალიცია შექმნილი უნდა მოარგო ასეთს ხალხი დებილიყო არ არის ხო სხვა ოპოზიციური პარტიები კი არელიან რომ ვინმე ქართულ ოცნებას იმპიჩმენტის საკითხზე გაურიგდეს და ამით ქართული ოცნების აშკარა განზრახვას შეუწყოს ხელი რაც მათი შეფასებით ევროპული ინტეგრაციის საბოტაჟია. როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ არ ვენდობთ ოპოზიციას, ჩვენ არ ვენდობთ ერთმანეთს, მაშინ როგორ უნდა გვენდოს ჩვენ საქართველოს მოქალაქე? ეს არის ძალიან სერიოზული ნდობის კრიზისი. საკმაოდ რთული იქნება, მე მგონი, ამხელა ყურადღების და ბულინგის ფონზე. იმ ფასად, რაფასად ფასით შეიძლება ქოცებმა გადაიხადონ, 13 დეპუტატი გადახდეს მათგან თუ 12 რამდენიც არის საჭირო. მომეჩვენა, რომ ისინი ძალიან მონდომებულები არ არიან იმაში, რომ ბევრი ფული გადაიხადონ. არ მაქვს მოლოდინი, რომ ოპოზიციიდან ვინმე მხარს დაუჭერს იმპიჩმენტს, რადგან ეს იქნება აბსოლუტურად მცალი გადაწყვეტილება და დასტური, რომ ისინი ქართულ ოცნებასთან ერთად ებრძვიან ამ ქვეყნის მომავალს.
Ერთი კვირის შემდეგ დიდად სავარაუდოდ იმპიჩმენტის განხილვას პარლამენტი დაიწყებს, რადგან არის მოლოდინი, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ქართული ოცნებისთვის სასურველ გადაწყვეტილებას მიიღებს და პრეზიდენტს კონსტიტუციის დარღვევას დაუდგენს. ქართულ ოცნებას ამ დროის მონაცემებით 88 ხმა აქვს, რაშიც ფორმალური ოპოზიცია ევროპელი სოციალისტებიც მოიაზრებიან. ოცნებას კიდევ 12 ხმა სჭირდება. შეძლებს თუ არა მოგროვებას და თუ კი რა საშუალებით 14 ოქტომბრის შემდეგ გაირკვევა.